ვინ არის ახლანდელი პრემიერ ლიგის საუკეთესო ფეხბურთელი? ერლინგ ჰოლანდი შეიძლება იყოს. ვინ არის ძველი პრემიერ ლიგის საუკეთესო ფეხბურთელი? ტიერი ანრი, წავა? ვინ არის ახლანდელი ლა ლიგის საუკეთესო ფეხბურთელი? ბელინგემი. ვინ არის ძველი ლა ლიგის საუკეთესო ფეხბურთელი? ძველის, რა თქმა უნდა, ლიონელ მესი. ვინ არის ახლანდელი სერია A-ს საუკეთესო ფეხბურთელი? რაფაელ ლიაო. ძველი სერია A-ს საუკეთესო ფეხბურთელი? მოდი რაღაც რონალდო ვერ გავიყვანეთ წინა სიებში, აქ ჩავსვათ რონალდო. ვინ არის ახლანდელი ბუნდესლიგის საუკეთესო ფეხბურთელი? ახლანდელი ჰარი კეინი იყოს. და ვინ არის ძველი ბუნდესლიგის საუკეთესო ფეხბურთელი? გერდ მიულერი იყოს მოდი. ჰოლანდი თუ ტიერი ანრი? რა თქმა უნდა, ჰოლანდი. ბელინგემი თუ მესი? მესი. რაფა ლეაო თუ კრისტიანო რონალდო? რა თქმა უნდა, კრისტიანო რონალდო. ჰარი კეინი თუ გერდ მიულერი? ჰარი კეინი. ჰარი კეინი. ჰოლანდი თუ მესი? რა თქმა უნდა, ლიონელ მესი. რონალდო თუ კეინი? რა თქმა უნდა, კრისტიანო რონალდო. ჩვეული დაპირისპირება მივიღეთ მესი თუ რონალდო? რა თქმა უნდა, ლიონელ მესი. რა თქმა უნდა, ლიონელ მესი. გაიმარჯვა ლიონელ მესიმ.